ეს არის ახალი სამზო ბრუნდებით პირდაპირ ეთერში უარის შემდეგ ქართულმა ოცნებამ რუსთავის მერიას ახალი განაცხადით მიმართა. ამჯერად კოალიცია 19 აგვისტოს დაგეგმილი აქციის შარტავას მოედანზე გამართვის ნებართვას მოითხოვს. თავდაპირველად შედგა შეთანხმება, რომ ამ თემაზე კოალიციისა და მერიის წარმომადგენლებს შორის ზეპირი კონსულტაცია გაიმართებოდა. თუმცა მედიის გამოჩენის შემდეგ მერიის წარმომადგენლებმა ჟურნალისტების თანდასწრებით კონსულტაციაზე უარი თქვეს. მოგვიანებით კი ეს შეხვედრა საერთოდ ჩაიშალა. ქართული ოცნების მიერ მერიაში განაცხადის შეტანას ორგანიზაცია აიარაის წარმომადგენლებიც ადევნებს. მოგვიანებით ისინი ინფორმაციის მისაწოდებლად მერიის შენობაშიც მიიწვიეს. შეგახსენებთ, რომ რუსთავის მერიამ ქართული ოცნების წინა განაცხადი, რომლითაც კოალიცია აქციისთვის ცენტრალური მოედნის ან მეგობრობის გამზირის დათმობას ითხოვდა, არ დაკმაყოფილდა. რუსთავის მერიამ ნებართვა არც ერთ ტერიტორიაზე არ გასცა და არგუმენტად ის ფაქტი დაასახელა, რომ ცენტრალურ მოედანზე კულტურული ღონისძიებებია დაგეგმილი, მეგობრობის გამზირზე კი რეკონსტრუქცია მიმდინარეობს. შეთავაზებული მართალია არის ოლი არტერნატივა, მაგრამ განახსოვთ, ეს არის ქალაქგარეთ ფაქტობრივად მინდორში, რაც წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდში ჯერ ერთი მიუღებელია, მეორეც თუ მინდორში უნდა და აქციის ჩატარება ამ საარჩევნო სუბიექტს, მაშინ საერთოდ არ იქნებოდა გაფრთხილების წელი და არა ვარ თავდაპირველად იმ გავაფრთხილოს. ჩვენ დღეს მიმართავთ ხელახალი განმეორებით გაფრთხილებით, ამ შემთხვევაში ჩვენ დავასახელეთ კონკრეტული სხვა მისამართი, ეს არის ჟიული შარტავას სახელობის მოედანი, რომელსაც ჩვენ უკვე ვაცნობებთ, რომ იქ აუცილებლად გაიმართება.